მანიებო. რა გინდა შენ მითხარი? ჩვენ ოჯახური დიალოგი გვაქვს აქ? აბა? რა დიალოგი იყო ესა, მე მეკოლა ძაღლებს რა ჩხუბები, მე მეთქი იმით თანახმა იყო. კოლა, რა გინდა, შენი ნერვები არა მაქვს რა. პირდაპირ გეუბნები მოგელა დასალევად არ წამოვა. არა კაცო რა დალევა, სამსახურის საუბარზე ვარ მოსული, ხო და მაწყებინებ ჩამოში მუშაობასა. რა სამსახური ნედავი? ჩამოთვალე რა შეგიძლია? ნეტერთი რა უნდა ჩამოთვალოს, რა იცის რომ? რა არ ვიცი. აგერა გარეთ დავდგები უბნი თავში. ვეტყვი ყველასა რომ შამოში შემოდით მეთქი, ხო? არა კიდე ფასებს დავაკრ ამ პროდუქტსა. არა ისა, არა ისა, არა ეს, არა ცოტა არის. გვჭირდები კი? მაგრამ ვაკანსია არა გვაქვს ჯერ? არა გვჭირდები კოლა რა, ჯერ არა გვჭირდები. რა იყო კაცო, როგორ არავის არ გიყვარვართ, დამალე მე თავი საერთოდ არა, ნედასულად მოსულიყავი. გაბრაზდა. ცოტა ზედმეტი მამივიდა არა? ცოტა კი არა მოგივიდა. მაგრამ კარგია რომ აღიარებ გამიგე? მაგრამ ისე ჩემთანაც რომ მოგდის ზედმეტები ხო? ისიც აღიარე ხოლმე ხო? ზედმეტები არა ისა კიდე. მიდი მიდი ერთი ის მაგი და მიდგი იქა კუთხეში ბევრს ნუ ლაპარაკობ. ია. უყური ამას შენ?